დღეს მეფი ხვდება რუსეთის ისეთ რეჟიმში მოტებულია რაც ხდება დღეს უშენ არ ვიცი დღეს რაც ხდება ცხინვალში როგორც ჩვენ და დანარჩენი სახელმწიფო თემურ თემურად მოქმედებს აი ის რაც ჩვენ ბძანეთ რომ ცხრაჯერ შეიცვალა პოზიციები ეს შეხვედრასთან დაკავშირებით ეს არის ნათელი დასტური იმისა მე მართლა მჯერავს რომ ამ შემთხვევაში რუსები არ ნილუკავიათ როგორც ეძახიან ხო არ ხახობენ ალბათ არ არის როგორც თარგმანი არ გვატყუებენ ხო ისინი მართლა ცდილობენ ეს იყო იქ რაღაცა თელედიკის შეხვედრები და მართლა ცდილობენ რომ სიტუაციის დეესკალაცია მოხდეს მე ვეპარაკი კულახმეტოს რომელიც ჩემი აზრით ნორმალური და ესეთი ვიტყოდ ეს სანდო ადამიანია ხო რომელიც ასევე შეშფოთებულია რაღაც განვითარებების რომელიც იქით ხარეს ხდება ხედავთ რომ იქ უკვე რაღაც თვითნებობებს აქვს ადგილი ხო და კოკოიცი და კომპანია მეორე მხარე რომელიც უკვე რაღაც თავისი პოლიტიკის და თავისი სტრატეგიის თამაშებს იწყებენ და მაინც და მაინც აღარ უსმენენ უკვე უშინდელ უფროსებს უბრალოდ აი ეს არის რუსების შფოთის საგანი მე კიდევ ხო რუსები უცებ გახდნენ ანგელოზები და გაეზარდათ ფრთები მე ვიზახი რომ დღეს სიტუაციას რუსებიც კარგავენ აი ამ შეხედვით დღეს რუსეთის ინტერესებში ამ მოგვიწევს რუსეთის ინტერესებში შედის ის რუსებიც ცდილობენ გააკეთონ სტატუსკო შენარჩუნება არა მოლაპარაკებების დაწყება ის შეცდომები რომ ეს თავის დროზე იქნა დაშვებული რომ ეს რეგიონი აი კატენეს შეარაღებით და რამე ვიცი არ გინდა ხო ყველაფრით ეხლა ეს ისურის და იმდენად ხმაურიანად გაისროლა რომ თვითონ რუსებს უკვე რაღაც გაუშვათ შეშები და სიტუაცია გამოდის კონტროლიდან. ეხლა საწყალებდა ჩვენი და პოლიტიკური რაღაცებისთვის კარგია ეს სამხრეთ ოსეთი რუსეთისთვის, მაგრამ საომრად და სისხლის დასაღვრებლად მაინც და მაინც არ გამოდის. პატენტებით ევროპელი დიპლომატები ფიქრობენ, რომ სიტუაცია გამოდის კონტროლიდან, დასავლეთის კონტროლიდან. რაღაც მსგავსი თქვით თქვენ რუსეთზეც, რომ რუსეთის კონტროლიდანაც გამოდის. კიდე ჩვენც ვიზახი ზუსტად იგივე, ჩვენ გვაშფოთებს ის რომ სიტუაცია გამოდის კონტროლიდან. ვისი კონტროლის ქვეშ რჩება პატენტებით? კოკოიტის. და კოკოიტი შეუძლია აკონტროლოს სიტუაცია რუსეთის დახმარების გარეშე? არა, კოკოიტი შეუძლია არის სიტუაცია რუსეთის დახმარების. მაშინ პატენტები კულახმეტოვის კიდევ ერთ განცხადებაზე საინტერესო იქნება თქვენი კომენტარი. Newsweek-ისთვის მიცავულ ინტერვიუს გულისხმობ, შეიძლება წაკითხული გაქვთ. მან განაცხადა რომ ასეთი რამე ბოლო 4 წლის განმავლობაში არ მახსოვს მაგალითად რუს ჩვენს შტაბს ტელეფონები გაუთიშა ქართულმა მხარემ და ეს ხდება მხოლოდ საომარი საბრძოლო მოქმედებების დროს ამიტომ მას ეს მოყავს როგორც ერთ-ერთ არგუმენტად იმისა რომ რეალურია მართლაც დღეს აი ახლა ამ სიტუაციის გადაზრდა არაკონტროლირება საომარ დაპირისპირებაში ნუ კიდენ რო თუ ლაპარაკია ტელეფონებზე 21 საუკუნეში ცხოვრობთ და მე ვფიქრობ მობილური ტელეფონებიც არსებობს, იქ რაღაც თვალზე მეგაფონი მუშაობს, რომელიც ჩვენს მიერ ხრია და მაინც და მაინც კონტროლირებადი არ არის. ასევე რუს სამხედროებს აქვს თავისი კავშირგაბმულობის სისტემები, ასე რომ ცოტა გასაოცარია. მე ვფიქრობ, რომ კულახმეტოვს უნდა მოგვაწოდინოს თავისი დარდი, რომ სიტუაცია გამოდის მათი კონტროლიდან. ეს სეპარატისტული ხელისუფლების შენგან საქმეთა მინისტრმა მინძაევმა განაცხადა სააგენტო მედია ნიუსთან საუბარში, რომ ჩვენ მეტის მოთმენას აღარ ვაპირებთ და ქართული მხარის მორიგი პროვოკაციის შემთხვევაში დარტყმას მივაყენებთ ქართულ ქალაქებს, განვახორციელებთ დარტყმას გორზე, ქარელზე და ერთ-ერთ თქვენს აკურორტო ზონაზე. რამდენად სერიოზულად აღიქვას საქართველოს ხელისუფლება ამ ტიპის მუქარებს? მე მე დაგეთხათ სერიოზულობის ხარისხი არის ნულის ტოლი, იმიტომ რომ ესეთ ტიპის განცხადებები მინდაგეთხათ ორიგინალური არ არის, ამას იძახდა ხან კოკოიტი, ხან ბაღაბში, ხან კიდე სხვები იძახდნენ ხოლმე და გვემუქრებიან რომ დაბომბავენ ჩვენ ქალაქებს, რკინიგზებს, ნავთობსადენებს, საკურორტო ზონებს, არ დაავიწყდეთ წყალქვეშანავების გამოგზავნა მდინარე ენგურში და ფრონეს ხეობაში კიდე. ანუ მათ გავუკეთოთ რეზიუმე აქამდე ნათქვამს. ესე იგი, თქვენ ფიქრობთ, რომ კოკოეთი აპირებს სიტუაციის, ცდილობს რომ მოახდინოს პროვოცირება და ამ პროვოკაციაში ჩაითრიოს რუსეთი. მისი განცხადებები, საერთოდ თავრობის განცხადებები სამხრეთ ოსეთის, რომ რუსეთი გუგრილი არ დარჩება, რომ ჩრდილოეთ კავკასია გუგრილი არ დარჩება, ჩრდილოეთ ოსეთი გუგრილი არ დარჩება იმის მიმართ, რაც მოხდება. რა არის ეს განცხადებები? რისკენ არის? რისკენ აკეთებს მინისტრებს? ეს ხელ ცხელგულიანი ხალხი, მე მგონი ცხელთავიანები უფრო არიან, ვიდრე ცხელგულიანები, იმიტომ რომ
ეს არაგულ გრილების ადარია, ხო ვერ ვთქვით. ცოტა გასაოცარი განცხადებებია. რაც შეიძლება თქვენ პასუხი მაინტერესებს. აპირებს ახთეს თორე თუნდაც რუსეთის პროვოცირებას ესეთი ქმედებებით. ცდილობენ ყველანაირად, უფრო მეც გეტყვით და მე როცა ვიყავი ცოტა ხნის წინ რამოდენიმე დღის წინ კონფლიქტის ზონაში უყურე საიდან არის ნასრული ჭურვები. და რა შვებიან ისეთ? დგებიან რუსების ან გვერდზე ან უკან. და იქიდან გვესრულიან. რო ჩვენ რო უპასუხოთ, მოხდეს რუსებსაც. რუსების თანხმობით? ცითრარი მე უკვე ესეთ ნიჭი მაქრო რუსებს რაღაცა კითხებია. ახლა შეიძლება რაღაც ეტაპზე რუსების თანხმობაც იყო, დახმარებაც იყო, რაღაც მისცეს ყველაფერი და ახლა გადაიქცა პრობლემად და ახლა ხო ის ახლა ეს შეერაღებული ძახის მე ჩემთანა ვარ სახშევარ, აი თოფი მაგ, ახლა შენ ვინახე მე მითხრა რა უნდა გავაკეთო და რაღაც სამადიეი წელესაც ხვია თუ შემოქმედება